რა აძლევს ძალას ადამიანებს? 160 დღე ქუჩაში იდგნენ. რა აძლევს ძალას სინდისის პატიმრებს? საკუთარი საქმიდან ამხნევებდნენ საქართველოს. რა აძლევს ძალას მათ დედებსა და მამებს, მეუღლეებსა და შვილებს? რა აძლევს ძალას საქართველოს? ჩვენი ძალა ჩვენს წარსულშია, აწმყოშია. ჩვენი ძალა მრავალფეროვნებაშია, განათლებაშია, სიყვარულშია. ჩვენი ძალა ერთმანეთზე ზრუნვაშია, რწმენაშია, სიმართლეშია. ჩვენი ძალა მომავალშია. ჩვენი ძალა სინათლეშია. ჩვენი ძალა ვარსკვლავებშია. ჩვენს ხმაშია, ჩვენს გულშია. ძალა ჩვენშია. ჩვენი ძალა ევროპაშია. ძალა ერთობაშია. 9 მაისი ევროპის დღეა. 9 მაისი ჩვენი ერთიანობის დღეა. 9 მაისი, 19 საათზე, ევროპის მოედნისკენ დავიძრებით მარშებით რესპუბლიკის მოედნიდან, მარჯანიშვილის მოედნიდან და ავლაბრის მეტროდან.